ხელში ახალი ოფისი სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად საღაუნში დობის მოსმენების სერია თბილისში გრძელდება. ამაღლების 12 ნომერში ახალაშენებულ კორპუსში ერთ-ერთ ბინაში მოსასმენი აპარატურა აღმოაჩინეს. მეპატრონე მოსკოვში ცხოვრობს. ეს ბინა მას ახლობლებზე ჰქონდა მიბარებული, რომელიც აქ პერიოდულად მოდიოდა. ბინა მე-6 სართულზე მდებარეობს. მე-5 სართულზე კი კოალიცია ქართული ოცნების წევრი რია ხუხაშვილი ცხოვრობს. სახლის მორული დათვალიერების დროს ბინაზე პასუხისმგებელმა პირმა ოთახში მისთვის უცნობი მოწყობილობა აღმოაჩინა, რომელიც დახვრეტილი იატაკიდან ხუხაშვილების საცხოვრებელ სახლში ჩადიოდა. შემთხვევის ადგილზე ნოდარ ჩაჩოა იმყოფება, ეს ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ნოდარ, გამარჯობა, თუ არის რამე დეტალი ცნობილი ახალი? მოგესალმებით, სოფოა, ეს არის დანადგარი, რომელსაც თქვენ ახლა კაცში ხედავთ და რომელიც ძალიან გავს სატელევიზიო გადამცემს, თუმცა მას ტელევიზიასთან საერთო არაფერი აქვს და ის არის ხმოვანი გადამცემი, რომელიც დგას აქ ამაღლების 12 ნომერში მე-6 სართულზე, ხოლო მე-5 სართულზე, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ქართული ოცნების წევრი გია ხუხაშვილი ცხოვრობს. რა კავშირი აქვს აქ მე-6 სართულზე დადგმულ გადამცემს მე-5 სართულთან? ეს არის გადამცემი, რომელიც შეერთებულია დენისწყაროსთან, ხოლო დენისწყარო უკვე UPS-თან, რომელიც უზრუნველყოფს ამ გადამცემს ელექტროენერგიით, ხოლო გადამცემიდან გამომავალი მეორე მავთული კი სწორედ ამ მეორე მავთული ჩადის იატაკის გავლით მე-5 სართულზე. თქვენ ახლა ეს შეგიძლიათ კაცში ნახოთ. სავარაუდოდ თავად გიახუხაშვილი, რომელიც გიახუხაშვილი ფიქრობს, რომ მას უსმენდნენ სწორედ ამ დანადგარით, დაახლოებით უკვე ეს მოსმენა მიმდინარეობდა ერთი თვის განმავლობაში, რადგან სახლის მეპატრონე, რომელსაც ეკუთვნის ეს სახლი, სადაც დანადგარია აღმოჩენილი, იმყოფება საზღვარგარეთ, ხოლო ბინა ჩაბარებული აქვს მისი ნობით აღჭურვილ პირს. ამ მეპატრონემ ერთი თვის წინ მოინდომა რემონტის გაკეთება და ასე ვთქვა, დაიქირავა ერთ-ერთი სარემონტო კომპანია და გადასცა მას გასაღები, ხოლო დაახლოებით 2 დღის წინ უკვე მას დაუკავშირდა თავად ეს ბრიგადირი, ანუ ერთ-ერთი ხელმძღვანელი, მშენებლობის მწარმოებელი, ნობით აღჭურვილ პირს და უთხრა, რომ მეზობლი ჩამოდიოდა წყალი, წვიმის დროს ჩამოდიოდა წყალი და მას ფანჯრები უნდა დაეხურა. უკვე დღეს აქ მოსულ მწარმოებელს, ანუ მუშაობის ხელმძღვანელს კარები დახვდა, კარები ვერ გააღო და მას დახვდა თვითონ შეცვლილი ის საკეტი, რომელიც კარებზეა დამონტაჟებული, მათ უკვე გატეხეს კარები და აღმოაჩინეს სწორედ ეს დანადგარი. გია ხუხაშვილი აცხადებს, რომ ეს არის მის წინააღმდეგ, ანუ მიმართული ფაქტი და მას უსმენდნენ და ამ ფაქტის სამართლებრივ გამოძიებას ითხოვს. ჩემს თავზე რემონტდება ბინა, გასარემონტებელი ბინაა, დღეს მოვიდნენ მუშები გასარემონტებლად და ნახეს, რომ არის მოსასმენი აპარატურა დამონტაჟებული. დაახლოებით აი ამ ადგილზეა ჩემ მეგობარი, ჩვენი ოჯახის მეგობარი ქალბატონია, რომელსაც ესმოდა ხმები რაღაცეების ვარდნის. მეც მქონდა რაღაც, აი წკაპაჭკუპის ხმა მესმოდა ხოლმე, კი მიკვირდა, იმიტომ რომ ჩემ თავზე არავინ არ ცხოვრობს, ზუსტად ვიცი. გია ხუხაშვილმა რამდენიმე დაახლოებით 1 საათია უკვე რაც გამოიძახა საპატრულო პოლიციის თანამშრომლები, თუმცა ისინი ჯერ არ გამოჩენილან და ელოდებიან აქ მის გამოჩენას. მანამდე კი თავად ეს პირები, გია ხუხაშვილის მეგობრები, ცდილობენ, რომ არ შეეხონ თავად აპარატს და ასე ვთქვათ, არანაირი კავშირი არ ჰქონდეთ მათთან. როგორც უკვე გითხარით, ეს აპარატი დგას აქ მე-6 სართულზე ამაღლების 12 ნომერში, ხოლო მისგან გამომავალი ერთი მავთული კი იატაკის გავლით ჩადის გია ხუხაშვილის ბინაში. შესაბამისად, ჩვენს ჩართვასაც ისმენენ ალბათ, ნოდარ. დიდი მადლობა, ეს იყო ნოდარ ჩაჩოა. ზურდიდი საკრებულოში მეცხრე არხის წინააღმდეგ ბლოკადა ამდრომდე გრძელდება. ადმინისტრაციულ შენობაში არ უშვებენ ტელეკომპანიის გადამღებჯლობს, დაცვის სამსახური მიზეზებს ვერ ასაბუთებს, თუმცა ამბობენ, რომ ბრძანებას ასრულებენ. საკრებულოს ჩაულებრივ დღეებში 3 დაცვის პოლიციელი ემსახურება. ტელეკომპანია მეცხრე არხის გამოჩენის შემდეგ შენობაში დამატებითი ბრიგადა გამოიძახა. სიტუაცია გუშინ სამეგრელოში ბიძინა ივანიშვილის ვიზიტის შემდეგ გართულდა. ადგილობრივი ნაციონალები არეულობის გამოწვევას ცდილობდნენ, ისინი მეცხრე არხის ჟურნალისტებთან ჩავიდნენ კონფლიქტში. არ ამგონია რომ საკრებულო სამსახურები იყვნენ მოზალადნი. კამერა გამორთ. არ გაძლევ ინტერვიუს და რა იყო? რა იყო? ამერიკაში ტელესახცე. რატო ძალოდობდი ჟურნალისტზე? ღირსი ხარ და იმენო. რატო აგირსი? ემსახურებით ივანიშვილზე მეტი არაფერი. რატო საიდან? კამერა გამორთ ეხლა. საიდან ასკრი? ტელეკომპანია მეცხრე არხის ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლის ფართ სასამართლო გაარკვევს. საქმე ხება გუშინ ზურდიდში მომხდარ ფართს, როდესაც ზურდიდის საკრებულოს ნასვავი თანამშრომლები ჟურნალისტ პაატა ლარგულავას მუშაობის საშუალებას არ აძლევდნენ და ხელით ეხებოდნენ აპარატურას. საქმეში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტები ჩაერთნენ. ქართული მედიის სამართლებრივი დაცვის ცენტრის კოორდინატორი ნათია კაპანაძე ადასტურებს, რომ კადრებში აშკარად კანონდარღვევა, რაც მინიმუმ ადმინისტრაციული და მაქსიმუმ სისხლის სამართლის დანაშაულია. სისხლის სამართლის კოდექსის
154-ე მოხლით. მიკროფონის აცილებაც, მაჯაზე ხელისწავლებაც, რომ რაღაც დაუშვათ ძალა რაღაც ნიშნებს შეიცავს, რომელიც დაუშვათ შესაძლოა მას კვალი არ ეტყობა და არ არის დაზიანება, მაგრამ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი არის ის, რომ ის ჟურნალისტია და არ არის დაუშვათ დაზიანების მიუხედავად, ამ შემთხვევაში მას ხელი ეშლება მუშაობაში. რა თქმა უნდა, ეს ჩამონათვალი, რომელიც გათვალისწინებულია როგორც შემადგენლობა დანაშაულისა, შესაძლოა გახდეს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნების შემცველი. სამართალდამცველებისთვის და ახლობლებისთვის ამ დრომდე უცნობია რამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლის მამუკა ჯიბლაძის ადრილ სამყოფელი სახლიდან ის 11 ივნის შუადღის 2 საათისთვის გავიდა. ის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართულ სემინარს უნდა დასწრებოდა, შემდეგ კი საქმიანი შეხვედრები ჰქონდა დაგეგმილი, თუმცა ჯიბლაძე არცერთ ადრილზე არ მისულა. მამუკა ჯიბლაძე მოსწავლეთა კომპიუტერზე ადაპტირებული საატესტატო გამოცდების ალგორითმის ავტორია. მან გამოცდების ეროვნული ცენტრი მას შემდეგ დატოვა, რაც განათლების მინისტრმა მაია ბიმინოშვილი თანამდებობიდან დაითხოვა. ბოლო ინფორმაციით ეთერში თამთა ჯანაძე გვერდობა. თამთა, საღამოშიდობის. საღამოშიდობისას სოფო გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი თანამშრომლის გაუჩინარებასთან დაკავშირებით დამატებითი დეტალები ხდება ცნობილი. როგორც გამოცდების ეროვნული ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი აცხადებს, 11 ივნის მამუკა ჯიბლაძე სახლიდან მასთან შესახვედრად გამოვიდა. ჩვენ უნდა შევხვედროდით 2 საათზე. მანამდე სატელეფონო საუბარი მქონდა მამუკასთან და შევთანხმდით, რომ 2 საათზე კავსაძის კუთხეში შევხვდებოდით ერთმანეთს. დაახლოებით 2:15 წუთი აკლა მამუკა გამოვიდა სახლიდან, დაახლოებით 10 წუთი უნდა მეტი არა ფეხით მამუკას სახლიდან კავსაძის კუთხემდე. ნუ იგველოდებოდი, არ მოვიდა და 3 საათზე სემინარი იყო დანიშნული და არც სემინარზე გამოცხადდა და ამის მერე დავიწყეთ რეკვა. მიმინოშვილთან შეხვედრის გარდა იმავე დღეს მეცნიერი 3 საათზე სახელმწიფო უნივერსიტეტის მაღლივ კორპუსში უნდა მისულიყო ახალგაზრდა მათემატიკოსების სემინარზე დასასწრებად, თუმცა მეცნიერი იმ დღეს არც იქ გამოჩენილა. როდესაც ის სახლიდან გამოვიდა, არ ვიცი შუალედში სად უნდა გაევლო, მაგრამ 3 საათზე უნდა მოსულიყო, ორშაბათს 11 ივლისს, და მას ჰქონდა სემინარი ახალგაზრდა მათემატიკოსებთან, ატარებდა ის რეგულარულად ამ სემინარებს და უნდა მოსულიყო, რადგან არ მოსულა და სამწუხაროდ ამის შემდეგ უკვე აღარ ჩანს. ძალიან ბევრ უცხო, ძალიან მაღალი რანგის კოლეგას მიაჩნდა პატივად, რომ მასთან ერთად საერთო შრომა ქონდა და აქ ძალიან ბევრი ერთობლივი შრომები უცხო კოლეგებთან ერთად. მეცნიერის მეგობრებს მისი გაუჩინარების ვერსიებზე საუბარი უჭერთ, თუმცა მისი პიროვნული თვისებებიდან გამომდინარე, ისინი თვითმკვლელობის ვერსიას კატეგორიულად გამორიცხავენ. დიდი მადლობა ეს იყო თამთა ჯანაძე. რუსეთის საიმიგრაციო სამსახური აპირებს რუსეთის ტერიტორიაზე არალეგალურად მყოფი საქართველოს 9000 მოქალაქის საქმე სასამართლოს გადასცეს. რუსეთის ფედერაციის საიმიგრაციო სამსახურის უფროსის განცხადებით, მათ ქვეყანაში ლეგალურად ყოფნის კანონით დაშვებულ ვადას 90 დღეს გადააჭარბეს. მანვე კანონიერი უწოდა 2006 წელს რუსეთიდან საქართველოს მოქალაქეების მასობრივ დეპორტაციას და განაცხადა, რომ საქართველოს ყველა მოქალაქე სამშობლოში სასამართლოს გადაწყვეტილების შედეგად გაგზავნეს. დღეს სტრასბურგში ადამიანის უფლებათა დაცვის ევროპულ სასამართლოში სწორედ 2006 წელს განხორციელებული მასობრივი დეპორტაციის გამო რუსეთის წინააღმდეგ საქართველოს საქმის ბოლო მოსმენა გაიმართება. არსებული ინფორმაციით, დღევანდელი მოსმენით საქმეზე პროცედურული და შინაარსობრივი მუშაობა დასრულდება. სტრასბურგის სასამართლო კი გადაწყვეტილებას რამდენიმე თვეში გამოაცხადებს. საქართველოს მიერ მეზობელი ქვეყნის წინააღმდეგ შეტანილი სარჩელი 2006 წელს რუსეთიდან ქართველების უკანონო დეპორტაციას ეხება. ქართველმა მხარემ სტრასბურგის სასამართლოს 2007 წელს მიმართა. ბიძინა ივანიშვილი არაპირებს მისთვის დაკისრებული ჯარიმის გადახდას. ამის შესახებ მან გურია ნიუსისთვის მიცემულ ინტერვიუში განაცხადა. მე მინდა დავაწყნა, რომ საქართველოს მოსახლეობა და ვუთხრა, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ერთი კაცია ისტერიკაში და ის კარგად ხვდება, რომ ყველაფერი მიდის ლოგიკური დასასრულისკენ. ამიტომ მას უნდა, რომ წინააღმდეგობა დაწიოს, მაგრამ ყველაფერი განვითარდება ლოგიკურად და ერთი კაცი ვერ შეძლებს საქართველოს მოსახლეობის შეჩერებას, აცხადებს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი. ივანიშვილის ადვოკატებმა კი საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილება ივანიშვილის დაჯარიმების შესახებ სააპელაციო სასამართლოში გაასაჩიროს. იმ შემთხვევაში, თუ სააპელაციო სასამართლო საქართველოს გადაწყვეტილებას ძალაში დატოვებს, ისინი საერთაშორისო სასამართლოს მიმართავენ. ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მთლიანობაში 158,650,111 ლარი დაჯარიმდა. კონტროლის პალატის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა ოქმების მიხედვით ივანიშვილმა ქართული ოცნების საარჩევნო ინტერესებიდან გამომდინარე კომპანია გლობალ კონსალტინგის გამოყენებით
მოსახლეობას უსასყიდლოდ რადასცა ათობით ათასი სატელიტური ანტენა. მეორე ოქმის მიხედვით კი მან შეპასე ბურჯისა და შეპასე ელიტა ბურჯის სახელზე 299 ერთეული ავტოსატრანსპორტო საშუალება დაარეგისტრირა, რომელთა გამოყენებითაც უსასყიდლოდ უწევდა მომსახურებას პოლიტიკურ გაერთიანება ქართულ ოცნებას. შევიტანეთ საჩივარი სააპელაციო სასამართლოში, საქალაქო სასამართლოს მეშვეობით, სადაც ჩამოვაყალიბეთ ის არგუმენტაცია, რომლის მიხედვითაც სააპელაციო სასამართლო ვალდებულია გააუქმოს საქალაქო სასამართლოს უკანონო დადგენილება ბიძინა ივანიშვილის დაჯარიმებასთან დაკავშირებით. მე მიმაჩნია, რომ და არა მარტო მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი თანამოაზრე ყავს, რომ ეს არის სულიად სწორი, სამართლიანი, ობიექტური და სულიად ადეკვატური გადაწყვეტილება, რაც მოიმოქმედებს ხელისუფლება ამის შემდგომ დაველოდოთ. საქართველოში მასთერისა და მასთოფერის პრინციპების დანერგვასთან დაკავშირებით კამპანია ეშენდეხებას წარმომადგენელთა ინიციატივას 12 კვალიფიციური პოლიტიკური პარტიიდან 11 მხარს უჭერს. პარტიებმა ერთობლივი განცხადება შეიმუშავეს, რომელშიც საკუთარი მხარდაჭერა ხელმოწერით დააფირსირეს. სამოქალაქო კამპანია ეშენდეხებას წევრები ამბობენ, რომ კონტროლის პალატის, სასამართლოსა და პროკურატურის ქმედებები პოლიტიკური პარტიების წინააღმდეგ სუბიექტურია. პარტიის წარმომადგენელთა და მხარდამჭერთა მიმართ წაყენებული ბრალდებები და გამოყენებული სანქციები დაუსაბუთებელია. აღნიშნული უწყებების მიერ პარტიის წარმომადგენელთა და მხარდამჭერთა წინააღმდეგ გაკეთებული ბრალდებები ხშირ შემთხვევაში იყო არასაკამარისად დასაბუთებული, ხოლო სანქციათა შეფარდების პროცესი იმდენად დაჩქარებულ ტემპებში მიმდინარეობდა, რომ რეალურად ხელი ეშლებოდა დაცვის უფლების ეფექტურ განხორციელებას. ქვეყანაში მასთქერის და მასთოფერის დანერგვასთან დაკავშირებით ხელს მხარს უჭერს 12 კვალიფიციური სუბიექტი და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა არის დარჩენილი, ვინც არ იზიარებს ჩვენს მოსაზრებას. ახალი მემარჯვენეების ინიციატივით იურიდიულმა კომიტეტმა საარჩევნო კოდექსში ცვლილებები მიიღო, როგორც პროექტ არდაკარის ხელმძღვანელმა მამუკა კაციტაძემ აღნიშნა. ამ მორჩეულთა სიების დაზუსტებამ ორი ახალი სტატუსის დამატება მოითხოვა. საზღვარგარეთ გასულთათა ერთწოდებულ დაუდრენელ პიროვნებათა სია პარლამენტის იურიდიულმა კომიტეტმა სულ მემარჯვენეების 4 ინიციატივა მიიღო. ჩვენ აუცილებლად და საჭიროდ ჩავთვალეთ, რომ ქართული კანონმდებლობა იცნობდეს ამომრჩეველთა ერთიან სიაში ორ კონკრეტულ სტატუსს. ერთი არის საზღვარგარეთ მინაწერს და მეორე იცნობდეს ცალკე მყოფ სიას. ევროკავშირის წევრი ქვეყნის მოქალაქეები შეყვანილი იქნებიან, დაბადებით ქართველები და საქართველოში 5 წლის განმავლობაში მაცხოვრებლები შეყვანილი იქნებიან იმ ფაქტობრივი მისამართის მიხედვით, რაც მათ გააჩნიათ მოცემული მომენტისათვის. 10 ივლისამდე ნებისმიერი ასეთი ორგანიზაცია, ნებისმიერი მოთხოვნით გადამოწმების დროს, ეს იქნება კარდაკარი თუ სხვა მათ მიერ შემუშავებული მეთოდი, მომაწოდოს ინფორმაცია უცხოეთში გასულებზე, გარდაცვლილებზე, მიწერებზე. ქართული ოცნების მხარდასაჭერი არცია ჟენევაში, რაროს ადამიანთა უფლებების კომისრის რეზიდენციის წინ შვეიცარიაში მცხოვრები ქართველები შეიტრიბნენ და საქართველოში მიმდინარე არციებს სოლიდარობა გამოუცხადეს. მიღებული რეზოლუციის მიხედვით საქართველო ძალიან საშიშ გზასადრას ქვეყანაში მოშლილია სოციალური და ჯანმრთელობის დაცვის ინსტიტუტები. შვეიცარიაში მცხოვრები ქართველები 17 ივნისად შეიტრიბებიან და ამ გზით ოზურგეთში გამართულ ქართული ოცნების არციას სოლიდარობას გამოუცხადებენ. ერთი ადამიანის ნებასურვილზე დამოკიდებული საქართველო ძალიან საშიშ გზას ადგას. სააკაშვილმა და მისმა მიმდევრებმა ძალაუფლების შენარჩუნების სურვილით და უგნური პოლიტიკით საფუძველი მოურყია ქვეყნის ეკონომიკურ მომავალს, სრულიად გაანადგურა სამართლისა და სამართლიანობის შეგრძნება, ფეხქვეშ გათელა საყოველთაოდ აღიარებული ადამიანის უფლებები. ფაქტობრივად მოშლილია სოციალური და ჯანდაცვის ინსტიტუტები, გააღრმავა ტერიტორიული კონფლიქტები და დაკარგა ტერიტორიები. ჩვენ შვეიცარიაში მცხოვრები კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები შევიკრიბეთ დღეს ჟენევაში, რათა მხარი დაუჭიროთ ქუთაისში გამართულ წინასაარჩევნო თავყრილობას. ნაციონალების მორიგი ხერხი საარჩევნო ხმების მოსარდროებლად მმართველი პარტია საქართველოს აზერბაიჯანულ მოსახლეობას აიძულებს ყურანზე დაიფიცოს, რომ არჩევნებში მხოლოდ მათ დაუჭერს მხარს. მარნაულის რაიონის მაცხოვრებლები ამას კამერის წინა დასტურებენ. სოფელ ირენჩაიში ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ამაზე დიდი ხანია მუშაობენ. მათ ყურანი მოიტანეს და მოგთხოვეს, რომ მასზე დაგვეფიცა, რომ მას მივცემდით ხმას. ასე უნდა ჩვენი ხმების მიღება. ეს სამართლიანია?
Metrom Shenshi, Opelik, Inologi, Shanubashi, Shesaklabuli, Sociolura, Doubt, Solimo Saklo, Badahmare Basitros, Avatam Opebi, Mohutsabi, the Orsola Bukidores at Zimepiro Babshits Horoben. Arabs, Ali, the Electro Energy, Sini Ambuben Romat, Berger, Mimartis, Rodos, Isani Sam Doris Ryan, is Dram Robas, as seven Marias Tumsa, Tahmare Bavermeires. Isini Ambuben Rom Tavis Rose, Saklabi, and Ramoderni Sakla, Ipsahams, Ipodats, Special, Risam Sakoris, out of his Shenabloba Mimdinaros. Territory, then Ramosaklabuli, Ramdenimi Adamian, which is at Adrili, Arts, Inologi. Bashiak Mustakiri Tsorobs. Matil Oval Turisha Musavali, Tveshi Assots Tahutlariani Pensia, Opel, Inologician of Bashesaklebuli, Adamenebis Erta Dirtit Hona, Amsat Horobelli at Rilishen Archuneva. Catcher Bashiwata, Transquishina, Agagasa, Social Doubt, Solibi, Devini Lebi, Hoda is it to Archuki Guak, Arts, Kaliguak, Arapeli, Arts Gazi, Arana, Wella Mimak to Lebit, Wak that's a really Gamgeo Bashit, Maria Shit. Romogaxio Uradreba, there has been an Dagwick Anon to Gasaklebaris, Gaguasaklon. Kirit got it to the summit to Kirispulika Daguha this Magatma. Or the summit to Summit Rugavi, Gagan, Savidne, Mogda is the Inisber, Arts Harda Cheraguak, Arts Arapi, Agashi Guzli, Bakti, Pensionary, the Social Rubio, Sakaro, Filish, Dabadil Gazilevi, Razer no Sakari, Razer no Kundis, the Dahmarim Tarubis, Razer no Kundis. Pensis in a bar, diabetiani, some lepsiram openness is a Saltoni, or a government, or a Kirita. Hold out the kid out there, I send Visa to Chisaki Kneva, or I send Mitres, the Gadroil, the Sheveli made Patra. Economist Shalva Merkobishuli Sakartvelo Amerikis Shertebul Shtatebs Shoris Sadaro Vajrobis Temaze Skandalur Monatsemebs Sakveqnebs Metsneri Ori Kveqnis Oficialur Monatsemebze Daqnobit Amtritsebs Rom Amerikidan Importirebuli Produktsiis 55% Kartul Bazarze Sabajo Procedurebis Gverdisavlit Xdeba Ritat Saxamtsipo Byudzheti Mishnolovan Shemosavlebs Darqvs Amerikis Saxamtsipo Aghtseris Byuros Monatsemebit 2004 Tsilidan Shertebuli Shtatebidan Sakartveloshi Eksportis Saerto Motsulobam 3 Milliardi Dollari Sheadrinia Tumtsa Sakstatis Monatsemebit Analogur, Periochi American, imported Sodanobum hold milliard, excess Samotsi million dollaria. Economist is Gatulabit budget, Marada Sahada Bisahit, milliard Larzemeti Zaral. Shalom Kobishuli, Atshadabs from Chilo, when you operate him, Supreme Halis of Labas and Dahlo, Bully Monopoly, Rich Group, Bidran. Well, as it did is Hoban, out of product of Shia. American მხარე აფიქსირებს 56 მილიონ 700,000 დოლარს, ჩვენები აფიქსირებენ 700,000 დოლარს. აქ ექსპორტის რეჟიმით საქართველოდან გასულ წელს გასულია მარტო 187,000 დოლარი. ანუ ამერიკიდან მთლიანად ამერიკის მხარის მიერ საქართველოში დაფიქსირებული, ანუ ჩვენთვის იმპორტირებული ნავთობ პროდუქტის მხოლოდ 0.3% მოხდენ და გავლენას. მე მგონი არა Sakpegbox, elitarული კორუფციის, კერძო შემთხვევაში, როცა სულო 3-4 ადამიანის ხელში ეს თავმოყრილი და სწორედ მათ ეგრეთ წოდებულ აფშჩაკში თვითონ ამ სიტყვას იყენებენ, ანუ მათ შავ საერთო სალაროში და მათ ჯიბეებში ლექება ყველაფერი. Მერე ვის რას მისცემენ გასამჯელო სახით ეს მათ საქმე. საქართველოს საბაზო შემთხვევაში ეს არის შეუძლებელი, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიას ვერ გადმოლახავს ვერც ერთი ტვირთი, რომელი ქვეყნიდანაც არ უნდა იყოს, თუ კი მან არ გაიარა ადეკვატური საბაზო კონტროლი. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ფოთის მოსახლეობა შეხვდა დავით ბაქრაძე მალთაყვის დასახლების პრობლემებს, რა ეცნობა მათ მოგვარებას დაპირდა. Ადგილობრივების განცხადებით ძირითადი პრობლემა დასახლებაა დევნილების ნაწილის საკუთრების უფლების აღიარებასთან დაკავშირებით აქვს პრობლემა. პარლამენტის თავმჯდომარე ფოთის ღვთისმშობლიშობის სახელობის საკათედრო ტაძრის მშენებლობაც დაათვალიერა. Levandel cells, Potchi Daitspo, Zalian Beuria, Hali infrastructure project Daitspo, Kazipikatsis, Kalmo Maragebis, Centris Gana Hlebis project Evi, Tapolis infrastructure project, Garda Emisar, Malamazeps Kalaksta, Quehmare Badamian Epsromits Horo, Nukates Piro Bepshi, Piro Rikshimi Martulia, Soret Dasakmebisken. თავისუფალი საქართველოს რეგიონალური მდივანი გიორგი ყრუაშვილი პროკურატურას მიმართავს შეისწავლოს, რატომ ანიჭებენ უცხოელებს საქართველოს მოქალაქეობას. Მისი ინფორმაციით, მხოლოდ აჭარაში 19000-მა თურქმა მიიღო საქართველოს მოქალაქეობა. გიორგი ყრუაშვილი ხელისუფლების ამ ქმედებას არჩევნებს უკავშირებს. ჩვენ მიმართავთ გენერალურ პროკურატურას, იუსტიციის სამინისტროს და მიმართავთ ბატონ თურქეთის ელჩს. Gaaketon ganzkhadeba tu ofitsialurad ramdeni turki aris chatserili sagartveloshi.
და რატომ რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობენ ამ თურქების ჩაწერას ჩვენი ინფორმაციით ახლა არის დადასტურებული მაგრამ ფლობთ ინფორმაციას რომ ეს რაოდენობა არის 19000 და შესაძლებელია კვლავ გაიზარდოს ეთერში ახალი 24-ში მიმდინარე მოვლენები რუსხული ირნებს პოლონეთიდან დააძევებენ დეპორტაციის გადაწყვეტილება ქვეყნიშიდან და საქმეთა სამინისტრომ ვარშავაში მომხდარი შეტაკების შემდეგ მიიღო. ევროპის ჩემპიონატზე რუსეთ-პოლონეთის თამაშამდე და შემდეგ ერთმანეთს რუსი და პოლონელი ფანები დაუპირისპირდნენ. ჩხუბის შედეგად დაშავებული რამდენიმე ადამიანი, მათ შორის სამართალდამცველი საავადმყოფოში გადაიყვანეს. არეულობის დროს პოლიციამ პოლონეთის 156 და რუსეთის 24 მოქალაქე დააკავა. პროვოკაციების მიუხედავად პოლიცია ვითარებას სრულად აკონტროლებს. ასეთ მასშტაბურ სპორტულ ღონისძიებაზე მსგავს ინციდენტს არ გამოვრიცხავ. ცუდად იქცეოდნენ როგორც პოლონელი, ასევე რუსი გულშემატკივრები. Новая газета с редактором Сергеем Соколовым საგამოძიებო კომიტეტის თავმჯდომარის მუქარის რამო ქვეყანა დატოვა ამის შესახებ მთავარმა რედაქტორმა დიმიტრი მურატოვმა BBC-სთან ინტერვიუში განაცხადა. გაზეთის დღევანდელ ნომერში მურატოვმა ღია წერილი გამოაქვეყნა, სადაც ამბობს, რომ საგამოძიებო კომიტეტის დაცვამ სოკოლოვი ტყეში წაიყვანა და კომიტეტის თავმჯდომარე მის სიცოცხლის ხელყოფით დაემუქრა. ამის გამო სოკოლოვი იძულებული გახდა გადამალულიყო, განაცხადა მთავარმა რედაქტორმა. სერიაში გაეროს დამკვირვებლებს თავს დაესხნენ მისიის წევრებს ავტომობილებით გადაადრილებისას ოცნობმა პირებმა ქვები დაუშინეს და დამკვირვებლების ალყაში მოქცევას სცადეს. თავდამსხმელებმა ერთ-ერთ ავტომობილს საქარე მინა უკანა სამბარგული და სარკე დაუზიანეს. გაეროს დამკვირვებლები ერთი კვირა უშედეგოდ ცდილობენ ქალაქ ჰაფეში შესვლას, სადაც მეამბოხეებსა და სამთავრობო ძალებს შორის შეტაკებები გრძელდება. ტუნისის ექს-პრეზიდენტს 20 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა სამხედრო სასამართლომ ბენ ალი შარშან დემონსტრანტების მკვლელობის ორგანიზებაში დამნაშავეცნო. განაჩენი მსჯავრდებულის დაუსწრებლად გამოიტანეს ყოფილი დიქტატორი წელიწადნახევარია თავ საუდის არაბეთს აფარებს. პროკურატურა ბენ ალის სიკვდილით დასჯას ითხოვდა ქვეყნიდან გარცეული პრეზიდენტისთვის ეს სასამართლოს პირველი ვერდიქტი არ არის. ბენ ალის ათობით წელი აქვს მისჯილი კორუფციის, იარაღით ვაჭრობის, თაღლითობისა და ადამიანთა წამებისთვის. Осло სასამართლოში 67 ადამიანის მკვლელობაში ბრალდებულ ანდერს ბრეივიტს სასამართლო პროცესი გრძელდება დღეს ჩვენება ფსიქიატრთა იმ ჯგუფმა მისცა, რომელმაც ბრეივიტს შიზოფრენიის დიაგნოზი დაუსვა. ექსპერტების განცხადებით ბრეივიტი პარანოიდული შიზოფრენიით არის დაავადებული, თუმცა ფსიქიატრთა მეორე ჯგუფი ამტკიცებს, რომ მკვლელობაში ეჭვმიტანილი ფსიქიურად ჯანმრთელია. ბრეივიტს დანარჩენს დაახლოებით ერთ თვეში გამოუტანენ. ამ დროისთვის სულ ეს იყო თქვენ წინდელი დღის მთავარი გამოშვება 9 საათზე მადლობა რომ გიყურეთ.